მეგობრებო, მოგესალმებით. ამ წამს დავასრულე წმინდა სპირიდონის ხატი. აი, ასეთი გამოგვივიდა. რა ვიცი, ვისაც მოგწონთ, შეგიძლიათ გამოხატოთ თქვენი აზრი, ან ვისაც არ მოგწონთ, ან რაღაცა შემეძლო რომ სხვანაირად გამეკეთებინა, შეგიძლიათ თქვენი აზრი დააფიქსიროთ კომენტარებში. მადლობა ღმერთს, მშვიდობიანად დავასრულეთ, რა ვიცი, მე რატომღაც ეხა მომწონს და იმედია ვნახოთ მამაოს თუ მოეწონება მამაოსია ეს ხატი. როცა გადავცე მკითხავ სად უნდა დააბრძანოს და ამასაც გავარკვევ და მერე შემდეგ ვიდეოში ვიტყვი. ეს არის რეპროდუქცია, საიდანაც გამოვიტანე, ასე ვთქვათ. გამოიწერეთ მეგობრებო ჩემი არხი, კიდე დავდებ ამ როგორ ვიდეოებს, ხატწერას არ ვაჩერებთ, ვხატავთ და ვხატავთ. ხვალ ვიწყებ ახალ ხატს, წმინდა მაიაა, აი ასეთი ხატია. და წმინდა მაია არის 100,000 მოწამიდან ერთ-ერთი და ვნახოთ როგორი გამოგვივა. დაგემშვიდობებით ამ ეტაპზე, შეგვეწიოს წმინდა სპირიდონი, შეგვეწიოს უფალი ჩვენს ოჯახებს და სრულიად საქართველოს. მშვიდობით, აბა, ბედნიერად ხვალამდე.